Varneulis municipalitetში მოვინახულეთ ახლად რეაბილიტირებული საბავშვო ბაღი, რომლის რეაბილიტაციისთვისაც ვარნეულის მუნიციპალიტეტის მერიისგან გამოიყო დაახლოებით 1.200.000 ლარი. Საბავშვო ბაღი არის 180 ბავშვზე გათვლილი და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, შეესაბამება ევროპულ სტანდარტებს. Დასრულდა ვარნეულის პირველი საბავშვო ბაღის სრული რეაბილიტაცია. Აღნიშნული ბაღში ყველანაირი შექმნილია პირობა ბავშვებისთვის და აღნიშნული პროექტი და ფინანსთა ცენტრალური და ადგილობრივი ბიუჯეტიდან. Მოგახსენებთ, რომ ბაღაბაღების მშენებლობა ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია ვარნეულის მუნიციპალიტეტისთვის. Ამ დროისთვის ორ საბავშვო ბაღში სრული სარეაბილიტაციო სამუშაოები ჩატარდა. ყიზლაძლოს ბაღი და ნომერ პირველი საბავშვო ბაღი, ნომერ პირველში ასევე სადაც ვიმყოფებით ახალი კორპუსი აშენდა. Ერთი ბაღის მშენებლობის პროცესი ახლა მიმდინარეობს. Ამასთან ერთად ქალაქ ვარნეულში ნომერ პირველ საბავშვო ბაღს ჩაუტარდა სრული რეაბილიტაცია. Რომელიც გათვლილია 180 აღსაზრდელზე, აღჭურვილია თანამედროვე სტანდარტების შესაბამისად, ასევე გათვლილია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისათვის. Საბავშვო ბაღების მშენებლობა რეაბილიტაცია გრძელდება ჩვენს მუნიციპალიტეტში. გარემონტდა მთლიანად შენობა და ერთი იმდენივე დაემატა ახალი კორპუსი. Ეხლა არის თანამედროვე სტანდარტებზე. Ცაცაკე კომპლექსური ჯგუფები, თავის შესაბამისი სამზარეულოთი, სველი წერტილებით, ექთინის ოთახი, კაბინეტური სისტემა. Გახარებული არიან, რა თქმა უნდა, აღმზრდელები, რომლებსაც უკვე შესაძლებლობა აქვთ, რომ სტანდარტების მიხედვით დაგეგმონ და განახორციელონ თავის სამზარეულო სასწავლო გეგმა.